მშვიდობისებო, მშვიდობისა პატივცემულო ტელემაყურებლებო, ქალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო პუბლიკა. დღეს ხუთშაბათია, საღამოს 10 საათი და რუსთავი 2-ის ეთერში ტრადიციულად პაატა და ნიკას შოუს უყურებთ. და ამ შოუს მუსიკალურად აფორმებს და ქეიფის და დროს ტარების ხასიათზე გაყენებთ ქსოვრელები და გიორგი შოშიტეშვილი. დიდი მადლობა. მოკლედ გავიდა გიჟი მარტი, დადგა არც ისე დალაგებული აპრილი. მაგრამ უკვე ნამდვილი გაზაფხულია მინდა გითხრათ. 1 აპრილი რომ იყოს რამეს მოგატყუებდით, მაგრამ 2 აპრილია და ამიტომ დღეს მხოლოდ და მხოლოდ სიმართლეს ვილაპარაკებთ. სიმართლე კი ისაა, რომ ამ შაბათ-კვირას საღამოს 8 საათზე კომედი არხზე მიხო და მაროს ახალი სერიები იქნება ძალიან მაგარი და რა უნდა ქნათ, არ უნდა გამოტოვოთ. რაც შეეხება პაატა გულიაშვილის თეატრს, 19 აპრილამდე ყველა ბილეთი გაყიდულია და ჩვენ წავდექით და დავამატეთ 19 აპრილი და შეგიძლიათ მობრძანდეთ, შეიძინეთ, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ზეპირად იცით რაც უნდა გქნათ. შემდეგი სიმართლე კი ისაა, რომ თურმე საქართველოში მოსახლეობის 30%-ზე მეტი ამ პერიოდშია დაბადებული, გაზაფხულის პერიოდი, რასაც ქვია. კი, მასე იქნება. ყოველ დღე ვიღაცის დაბადების დღეა. ხან სად გვეპატიჟებიან, ხან სად, მაგრამ არ არის ამისი დრო. არ არის. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ყველას, ვის დაბადების დღეზეც ვერ ვახერხებთ მისვლას, მილოცვას და ჩახუტებას, აქედან ერთიანად ყველას მივულოცოთ დაბადების დღე. რას იტყვი? კი ბატონო, კარგი აზრია. მაგაზე კარგს ვერაფერს ვიზამდით ჩვენ და ყველას უნდა მოგილოცოთ ერთიანად. ზოგს დაგვიანებით, ზოგს წინასწარ და ზოგს შეიძლება დღესაც კი გიუბილე, რა თქმა უნდა, ხო? კი ბატონო, აბა ვნახოთ დაიწყე ნიკოლოზ. კი ბატონო, წუხელის ბიჭი დაბადებულა დაურქმევიათ მისთვის არჩილი, უნდა დაგლოცო ხონჩაც მეკუთვნის და გოჭი პირში ბოლო გაჩრილი. სიყვარულით და პატივისცემით დაბადების დღეს გილოცავს ყველა, ჩვენ სიმღერას და ლექსს არ მოგაკლებთ, შენ პურმარილი იქისრე გელა. დაბადებულა თურმე მამუკა, ცა თოფის სროლით განათებულა, 6 კილო და 400 გრამი პირდაპირ კაცი დაბადებულა. ზეპირად მახსოვს, ნეტავეს ტვინი ინფორმაციას ვულევად იტევს, შენი დროც დადგა, კარგად გვისმინე, დაბადების დღეს გილოცავთ ტიტე. ძმაკაცებს ეტყვის, დღეს სუფრას გაშლის, დილიდან ასე ღელავს და შფოთავს, მერე დათვრება მეზობლებს დათვლის, იხარე ძმაო, გილოცავთ ჯოთა. ძველი 7 სანთლიდან ყველა შაქრობს, თუ კი ეს საქმე საქმეზე მიდგა, დაბადების დღეს გილოცავთ გულით, მურტალოს არა, შენ ჩვენო ინგა. დასხი ღვინო ხერტიალი, თორემ წყურვილით ყელიც კი გაშრა, ვიცი შენ სახელს ელოდებოდი, ხო და გილოცავ, იხარე ლაშა. მშვენიერი. კაცს ვულოცავდით გოგოს მშობლობას, ეხოსკოპია მაშინ სად იყო? ან ის ველოდით, მაგრამ უეცრად დაბადებულა თურმე ზანიკო. დალევა გვიწევს ჩემო ძმობილო, თორემ ამყანწებს დაედო მტვერი, 100 წელს კიდევ იმას აქენი, დაბადების დღეს გილოცავ ლერი. მშვენიერი. ტორტზე სანთლებით გული მოვხატეთ, იუბილარი არის თამუნა, ჯერ ინსტაგრამის პოსტზე მოთაგა, ტიკტოკ ლაივში შეახრამუნა. ფეიერვერკი თოფის გასროლა და საქეიფოდ ხალხის წაყვანა, ბიჭის ლოდინში სმაში ჩაწოლა, მაგრამ უეცრად გაჩნდა ბანანი. იუბილარი არის ილია, მშობლები მასზე ჭკუას კეტავენ, ისეთი კარგი გამოუვიდათ, სხვაც გააჩინონ, უკვე გეგმავენ. წუხელის გოგოც დაბადებულა. მზისა დარი და ვარსკვლავთ მოწილე, ბებიის გულის გასახარებლად წახელა თქვია მას ეფროსინე. ეგენად. გილოცავ. დღეს ხასიათი მისი მშობლების უფრო და უფრო ამაღლებულა. ბიჭი ეყოლა 9 გოგოს, მერე ნანატრი ბონდო დაბადებულა. გილოცავ ჩემ ბონდო. წლების წინ ბიჭი დაბადებულა, გარეთ ამინდი იყო ველური, სახლში დალევა გაჩაღებულა, დაურქმევიათ მისთვის თემური. გილოცავ თემური. მეფის სახელი ყველას არ ერგო, გიორგი გერქვას დიდი მადლია. მამა იმდენს სვავს განსხვავებულებს, ხვალ დაჭირდება ბარიატრია. პირველი შვილი მაინც სხვა არის. თან თუ ბიჭია, თანაც ირაკლი. მამამ ისეთი სუფრა გაშალა, შამფურზე შეწვეს ბოლოს ნიანგი. გადაიქცევა მალე ეს ქუჩა, მის სახელობის ქუჩა გამძირად, წუხელ რომ გაჩნდა ბრდღვიალა გოგო, დაურქმევიათ მისთვის ლამზძირად. წუხელის ბიჭი დაბადებულა, თანაც ისეთი ვერავის ვადრი, ეს ტროფი კარგი რომ გამოვიდეს, ვთქვათ რომ დაარქვეს ავყმაწვილს ბადრი. მშენიელი. დაბადებულა წუხელის ბიჭი, უნდა დაგლოცო ამ ჭიქით კოტე, შენ პახმელიავ, აბა გაბედე და ჩემი თავი ისევე კორტნე. მეორე დროზე მერია. აიმე! დაბადებულა წუხელის ბიჭი, დაურქმევიათ მისთვის თენგიზი, ქალების დიდი და მფასებელი, მუდამ მზად აქვს მათთვის სერვიზი. სუფრაზე იდო ჩიტის რძე ნაღდი და უხვად იყო გოჭი ტყემალი, მამამ აღნიშნა ბიჭის გაჩენა, ბიჭის, რომელსაც ქვია ჯემალი. გილოცავ ჯემალი. წუხელ ალექსიც დაბადებულა. არ დავიშუროთ ლექსოსთვის ლექსი, ისეთი ბიჭი დაბადებულა, ღირდა ამისთვის 9 თვის წინ სექსი. წუხელი საზე ღამე უკუნი, მზის სხივმა გაჭრა ფეხქვეშ გათელა, ისეთი გოგო დაბადებულა, დაურქმევიათ მისთვის ნათელა. გილოცავ ჩემო ნათელა. ფეიერვერკმა გაანათა, დააძმობილა ვანი და ხონი, ისეთი ბიჭი დაბადებულა, ერთხმად დაარქვეს პატარას ჯონი. გილოცავ ჯონი. დაბადებულა წუხელის გოგო, დაურქმევიათ მისთვის ლამარა, იმდენი ხანი იცოცხლე ლამ რო, შვილი შვილისაც ნახო ჭაღარა. ა? დალევა გვიწევს კოკის სპირული. ინფორმაცია მივიღე სანდო, შენ თუ არ გვეტყვი ჩანგალზე მოვალთ, დაბადების დღეს გილოცავთ სანდრო. გილოცავ სანდრო. დაბადებულა ბიჭი მურთაზი, სუფრასთან ვხდებით საღამოს 5-ზე, ისეთი ყანწი დავლოცავ ალბათ, მეტი რომ იყოს ნახევარ ფუტზე. აბა დაბადებულა წუხელ ტყუპები, ერთს ელზა ქვია, ერთსაც ელისო. ბევრი ხალხი ყავთ დღეს დღეობაზე, იქნება ტორტის დაჭერს ვეღირსო. დაბადებულა წუხელ არსენა, ყანწი დავცალე პატივი გეციო და დაგლოცავ და თან გისურვებ დიდას წართვი და მე მომეცი. წუხელის ბიჭი დაბადებულა, დაურქმევიათ იმისთვის კობა, კარგი მსმელი და კარგი მჭამელი, ტანითაც იყო ნაღდი სექს ბომბა. შემოდი. დაბადებულა თურმე მურადი, ბიჭი გულადი, ბიჭი პურადი, დაბადების დღეს გილოცავ ძმაო და ჩაგიხუტებ გულში ძმურადი. წუხელ ცისკარი ცხრავე გააღო, ყველა გმირმა და თავდადებულმა, დაბადებულა თურმე დემეტრე და ქეთევანი დაბადებულა. დაბადებულა წუხელის გოგო, დღეს თამადა ვარ და უნდა ვანახო, ოჯახში ალბათ ბიჭი უნდოდათ, მიტომ დაარქვეს სახელად ვახო. დაბადებულა წუხელის გრიშა. შამპანური ვსვით ვექტრას კაპოტზე. მერე სახლში რომ წამამანცალეს, კიდევ ეძინა იქვე კამოდზე. დაბადებულა წუხელის ბიჭი, დაურქმევია თურმე იაგო, თავიდან გოგო ეგონათ, მაგრამ მერე ექიმმა რაცხას მიაგნა. დაბადებულა წუხელ ბერდია, იმას ქონია თურმე ბედია. ერთად დავლოცოთ, დავადღეგრძელოთ, ყველასთანა ვარ, ალავერდია. ყველა დავალოცეთ და ვადღეგრძელეთ, გადავიხადეთ ჩვენ ჩვენი ვალი. ახლა სიმღერით წერტილსაც დავსვამთ, გაგვახალისებს მზიანი დარი. აბა მიდი.